მოგესალმებით, მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. ჩვენ ვაგრძელებთ რეპორტაჟს მოსკოვიდან და შემოგთავაზებთ ძალიან საინტერესო სიუჟეტებს. ჩვენ აქ დროს არ ვკარგავთ იმისათვის, რომ თქვენ შემოგთავაზოთ ის, რაც თქვენ ძალიან დაგაკმაყოფილებთ. შემოგთავაზებთ იმ ადამიანებთან საუბარს, რომლებიც გარკვეულწილად რუსულ პოლიტიკაში და რუსეთში რაღაცას აკეთებენ. და ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი იქნება ადამიანი, რომელიც ძალიან ბევრს აკეთებს ჩვენი ქვეყნისათვის, რუსულ-ქართული ურთიერთობებისათვის, და ამ ადამიანს აქვს საკმაოდ მაღალი რეიტინგი რუსეთშიც, იმიტომ რომ საკმაოდ წონადი ფიგურაა და ეს ადამიანი მოვიდა ბიზნესიდან და დღეს იკავებს სოლიდარობა მშვიდობისათვის საერთაშორისო მდივნის პოზიციას. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება სწორედ ამ პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, მამუკა ფიფია, რომელთანაც შემოგთავაზებთ ინტერვიუს. დიდი მადლობა მინდა გითხრათ, ბატონო მამუკა, რომ დაგვწეთ ნება და დღეს თქვენთან ერთად ვისაუბრებთ აი ამ პროცესებზე, რაც არის ჩვენი ტელევიზიის საშუალებით თქვენი ინტერვიუები ხშირად გადის რუსულ მედიაში და ეხლა რა დავაშავეთ, ეხლა ჩვენს ქართულ მედიასაც უნდა გქონდეს საშუალება მოვისმინოთ თქვენი პოზიცია, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ მოცილებული ხართ ჩვენს ქვეყანას, საქართველოს, მოსკოვში მართლა კვირლებით იცავთ საქართველოს ინტერესებს და რუსულ-ქართულ ურთიერთობების გამტკიცებისათვის ბევრს აკეთებთ. აი გუშინ და დღეს იყო ძალიან კრიტიკული დღე ჩვენს ქვეყანაში. დღეს დავინახეთ, რომ 20-მდე აქტივისტი, რომელიც ცდილობდა, რომ გადაეკეტა პარლამენტის შენობა და არ მისცემოდა საშუალება პარლამენტარებს, რომ ემუშავათ, დაკავებული იქნა შემდგომში. ახლა კიდევ რა პროცესები განვითარდება ჩვენთვის უცნობია, ვინაიდან ჩვენ ამ გადაცემას წერთ მოსკოვის დროით 3 საათზე და თბილისის დროით 2 საათზე. და ანუ შემდგომში ისე მიდის პროცესები, კიდევ რაღაც ექსცესები იქნება. ძალიან საინტერესო იყო ვახტანგ გომელაურის პრესკონფერენცია შინაგან საქმეთა მინისტრის, სადაც მამთქვა, რომ სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა დაეკისრება ყველა იმ პირს, ვინც კი ხელს შეუშლის საკანონმდებლო ორგანოს მუშაობას. აი ძალიან ბევრი თემა დააგროვდა. თქვენ რა სიტყვით აი ამ პროცესებთან დაკავშირებით? სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებას დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა. მაგრამ არის კანონი, რომელიც უნდა იყოს დაცული. მე მოусმინე ბატონ მინისტრის ბრიფინგს და იქ გავიგე, რომ კანონი იქნება დაცული. და ყველა, ვინც დაარღვევს კანონს, აგებს პასუხს. ქვეყანაში უნდა იყოს წესრიგი. ჩვენ თაობას გვახსოვს ის არეულობა 90-იანებში. ჩვენ გადავიდანეთ ორი ომი ერთი სამოქალაქო. თუ მე კითხავთ, ეს სამივე იყო სამოქალაქო. და ჩვენ ვიცით, რა დაგვიჯდა ეს, რა ფასი გადავიხადეთ ამის გამო. ჩვენ ვიცით შიმშილობის ფასი. შიმშილობა იყო საქართველოში. ჩვენ ვიცით, რა მოგვიტანა ამ არეულობამ იმ დროს. სამწუხაროდ, ახალგაზრდებმა არ იციან ეს. მე ვიცი, მესმის ახალგაზრდების, როგორც თქვა ჩერჩილმა, თუ 30 წლამდე არ იყავი ლიბერალი, არ ქონიაო გული. თუ 30 წლის მერე არ ხარ კონსერვატორი, არ ქონიაო ტვინი. ბევრი ახალგაზრდა არის შეცდომაში შეყვანილი. არ იციან რა ხდება, რა გეოპოლიტიკური ძვრები მიმდინარეობს და რა ხდება რეგიონში. ბევრი რაღაცა არ იციან, ბევრის თქმა არც კი შეიძლება. მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ და გვახსოვდეს, ჩვენ გადავიტანეთ 3 ომი. ჩვენ გადავიტანეთ თბილისი პრაქტიკულად არ იყო. თბილისი იყო დანგრეული, გაჩანაგებული დიდი რიგები, პურის რიგები. მახსოვს უშუქობა, მახსოვს დანგრეული თბილისი. და ეს მოიტანა სამოქალაქო ომმა. დღეს ჩვენ ეს არ გვჭირდება, ჩვენ გვჭირდება მშვიდობა, სოლიდარობა ერთმანეთის მიმართ. რა თქმა უნდა, წინსვლა და წარმატება. შემთხვევითი არ არის ალბათ თქვენ პარტიასაც ეს რომ დააგვით. მშვიდობა და სოლიდარობა. მშვიდობა და სოლიდარობა გჭირდება ჩვენ, გჭირდება მშვიდობა და სოლიდარობა ერთმანეთის მიმართ. ერთმანეთის გატანა, ერთმანეთის პატივისცემა. ბატონო მამუკა, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ახლა აი ეს პროცესები, რომელიც მიდის და არ ჩერდება. ჩვენ ვხედავთ, რომ აქციები მიდის
და ეხა გუშინ უსმენდი მე ნანუკა ჟორჟოლიას და ლაპარაკობდა, მოდითო საღამოსო ცხელ-ცხელ შოკოლადებს მოგცემთო, ხაჭაპურებსო, საწვიმარებსო. Და საიდან ეს ფული ამდენ? ეხა 20000 კაციზე საწვიმარი, ხაჭაპურები, შოკოლადები, რა ვიცი, ამას სარეზმოდ სერიოზული ფული ჭირდება და ამქიდან ჩანს თუ რატომ არის საჭირო იმ კანონის მიღება, რომ ეს ფული ამ ხაჭაპურებისთვის და ჩვენ კარგად ვიცით ის ნოლანდი პონჩიკებს რო არიგებდა მაიდანზე. აი რაღაცა იგივე სცენარი მეორდება. ეხა იქ თუ პონჩიკებს არიგებდნენ, აქ უკვე შოკოლადებსაც არიგებენ საწვიმარ. თბილისის მიმართ უფრო გულუხვები არიან, ხედავთ უკვე რა. მე არ ვიცი შედის თუ არა ნანუკა იმ ხალხის სიაში, ვინც კარგად იცის რა ხდება, იმიტომ რომ ვისაც ინფორმაცია აქვს რა ხდება რეალურად რეგიონში და რა შეიძლება მოხდეს და რა დატრიალდეს, ისეთი ხალხი არ უნდა იდგეს იქ იმ მოედანზე. და ისინი, ვინც იციან და მაინც ამას აკეთებენ, ესენი არიან მართლა მტრები, ქვეყნის მტრები. ამათ უნდათ საქართველოს გაჩანაგება და დანგრევა. მაგას ამას გეუბნებით სრული პასუხისგებლობით. ფული ამათ გააჩნიათ, მაგონებს ეს რა თქმა უნდა მაიდანს. ნოლანდის ვეზერ. ნოლანდის, დიახ, დიახ, მაგონებს ეს უკრაინას, მაგრამ რატო არ ფიქრობს ჩვენი ხალხი იმაზე, რომ უკრაინას მიუხედავად იმისა, რომ უკრაინას 4 ევროპულ ქვეყანასთან აქვს საზღვარი, ასეთი დაემართა და ჩვენ ჩაკეტილი რო ვართ, ასეთ ჩაკეტილ წრეში რო ვართ, ჩვენ არ დაგვემართება ასეთი. იმათ კი აძლევენ პეჩენიებს და საწვიმარს და კიდევ რაღაცებს, ვიცი თქვენ რას აძლევენ. ჩვენ როგორ მოგცემენ ამას? ჩვენ თუ დაიგეთა ჰაერი და გზა და ზღვა თუ გადაგვიკეთეს, ხო ვერაფერი არ შემოვა ჩვენთან. ხო ჩვენ ვიქნებით სრულ ბლოკადაში თუ რამე ომისნაირი დაიწყო ან რაღაცა რევოლუცია თუ მოხდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ და მაქსიმედი მიუხედავად იმისა, რომ ევროპას და ამერიკას ძალიან ჭირდება დღეს საქართველოსში დაამყარონ კონტროლი, ეს არ გამოუვათ. და დიდი იმედი მაქვს, რომ არ გაბედავენ რევოლუციას, იმიტომ რომ იციან, რომ ამ რევოლუციას მოყვება დიდი სერიოზული რეაქცია რუსეთიდან. და ამის მერე ისინი მართლა ძალიან რეპუტაციულად დაზარალდებიან. იმიტომ რომ ევროპა აქ წააგებს ისე, რომ დაწყებული არც კი ექნება. აი ხა ხშირად აი ამ ახალგაზრდებს განსმენია ესეთი რაღაცა, რომ რაღაც პერფორმანსებს ატარებენ ავსტრიაშიო და ავსტრია მაგალითადო საფრაგეთიდან გადახვალო მეზობელ ქვეყნებშიო ისე საზღვარიც არ არისო. მაგალითად იტალიიდან გადახვალო შვეიცარიაშიო ისე, რომ აი არავითარი საზღვარი არ და კი, მაგრამ ეს კარგი, მაგრამ ჩვენ ვინ გვესაზღვრება ესეთი საზღვარი რო არ აქვს? კი არ ფიქრობენ ამას? ამათ გოლიათ შუა იმ ევროპაში ვისთან? თურქეთთან არ უნდა ქონდეს საზღვარი? ვისთან? აზერბაიჯანსთან? არა, რას თავაზობენ? დიახ, ისინი კი დადიან ერთმანეთთან და ჩვენ უნდა ჩავიკეტოთ. ანუ თუ ჩვენ ვაშენებთ ამ თანამედროვე ჩინეთის კედელს, მაშინ ჩვენთან არ შემოვლიან ჩვენი მეზობლები. ჩვენ არ ვერ გადავალთ თურქეთში, სომხეთში, აზერბაიჯანში, რუსეთში. ანდა ესენი არიან ყველაზე დიდი სავაჭრო ეკონომიკური პარტნიორები ჩვენი. თქვენ იცით, რომ რუსეთი არის პირველი სავაჭრო ეკონომიკური პარტნიორი, მეორე არის თურქეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი და ხუთეულში შედის ევროპა. და აი თქვენ როგორ ფიქრობთ? ეს პროტესტი არ იკლებს. ვატყობთ, რომ ნუ რაღაც გარკვეულწილად მაინც არის პროცესი ხშირად უმართო. აი ხელისუფლებამ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მიიღო ჩემი აზრით გომელაურმა და თქვა, რომ 4 წლიანი პატიმრობა დაემუქრება მათ, ვინც კი განახორციელებს ბლოკირებას პარლამენტში. მე მგონი დროული განცხადება ეს, რომ კაცრი ზომები იქნას მიღებული. დიახ, ეხლა თქვენ თუ გამოკითხავთ უკრაინელებს, გეტყვიან, რომ ჯობდა 4 წლით ჩაეჯინათ ის მაიდანელები, ვინც იქ იყვნენ.
ან 10 წლით. ვიდრე ის მომხდარი იყო, რაც დაემართა უკრაინას და უკრაინელ ხალხს. უკრაინა არ არსებობს დღეს. უკრაინას რაც მთავარია არ გააჩნია ეკლესია. ბატონო მამუკა, აი თქვენ ძალიან სწორი ახსენეთ ახლა, იმიტომ რომ მართლაც ახლა ეს რო უკრაინელებს ცოდნოდათ რა დაემართათ, ციხეში კი არა შეიძლება დაეხრიტათ და იქვე განენადგურებინათ ისინი. და ჩვენ რო გვაქვს უკრაინის მაგალითი რა დაემართა უკრაინელებს. მე მიყვის იმ სტუდენტების კაი ჯანდაბა შეცემა, პროფესორ მასწავლებლები გაიფიცნენ დღეს თესეუში. ფილოსოფიაში სხვადასხვა უნივერსიტეტებში. ჯო შენ რო იმას ასწავლი რაღაცა საგან. შენ მეტი უფრო გამოცდილება და ტვინი არ უნდა დაატანო, რომ აგერ უკრაინა 50 მილიონიანი უკრაინა ნანგრევებში არის. იგივე პროცესები არის სომხეთში. სომხეთმაც იგივე გააკეთა, რაც უკრაინამ აირჩია იგზა, რომელმაც მიიყვანა ყარაბახის დაკარგვამ. ამხელა მაგალითები გვიდებს. ჩვენი მაგალითი ავიღოთ 2008-ში რაც გავაკეთეთ, 92-ში რაც გავაკეთეთ, დაუპირისპირდით რუსეთს, როცა შეგვეძლო არ დაუპირისპირდებოდით. და აგვერჩია პრაგმატული გზა ბელორუსმა როგორც აირჩია. და აი რატო არის ასეთი გამოთაყვანება? ალბათ აი ამ საინფორმაციო შტურმის ბრალია და იმ დოლარების, რომელიც მოდის იმ არასამთავრობო ორგანიზაციებში ალბათ, ხო? დიახ, თქვენ იცით რა, არიცით რას გადაგვარჩინა ამ კანონმა, ჩვენ ახლა ამის განხილვა რომ მიდის და ეს რაც ხდება საქართველოში. ამ კანონის ინიციირებით ბევრი რაღაცისგან გადავჭით უკვე, მარტო ინიციირებით და როცა ეს კანონი ამუშავდება, კიდევ დაინახავთ რისგან იხსნის ეს კანონი საქართველოს. ჯერ ერთი და ილუსტრაცია მიდის ბოლოს. ილუსტრაცია მიდის, დიახ, ილუსტრაცია მიდის და ჯერ ერთი და შეხედეთ იქ შეჩერდა ესკალაცია სომხეთ-აზერბაიჯანის შორის. თუ ხედავდით და თუ აგვირდებოდით, მიდიოდა ესკალაცია. მიდიოდა უკვე ყველაფერი ომისკენ. და როცა საქართველოში დაიწყო ასეთი პოლიტიკური ძრები, რო დაიწყო განხილვა ამ კანონის, უკვე შეაშფოთა ევროპა და ამერიკა, იმიტომ რომ მიხვდნენ, რომ საქართველო ვერ გამოადგებოდათ როგორც სტაბილური პარტნიორი თავიანთი დიდი თამაშების. რა თამაში უნდოდა ევროპას? ევროპას უნდოდა ომის გაჩაღება სომხეთ და აზერბაიჯანის შუა. და იქ ჩართავდნენ კიდევ ირანს. აქ იყო ეს დიდი გათამაშება, რა თქმა უნდა, ამერიკიდან მოდიოდა. ჩვენმა კანონმა რატო გააჩერა ეს პროცესები, რომ განუმარტოთ მოსახლეობას? რატო გააჩერა? რატო გააჩერა? აი შეხედეთ. დაიწყო ეს გაურკვეველი მოძრაობები საქართველოში. დაიწყო ეს დისტაბილიზაცია. და ასეთ მდგომარეობაში აზრი აღარ აქვს. აზრი აღარ აქვს. იმიტომ რომ ჩვენ ჩვენგან ვერ მიიღებთ. დასახდენი არ არის საქართველოს და არ არის სტაბილური, თვითონ უკვე გადაერთნენ საქართველოზე. და რა აქვს მაგისი თავი ახლა? რო ჩვენ ჩაგვთონ? რო ჩვენ ჩაგვთონ, დიახ. ჩვენ ჭირდებოდით როგორც გზა, ჩვენ უკვე დაგვიწყეს თხოვნა და უკვე გავიდა რამოდენიმე ეშელონი იარაღის საქართველოდან სომხეთში. რატო მოხდა იქ 2-3 გაცვლა? მოვიდა აზერბაიჯანიდან, ელჩი მოვიდა, ალიევი მოვიდა. ეს ყველაფერი იყო დაკავშირებული იმასთან, რომ საქართველო არ უნდა გამოყენებულიყო. ითხოვდა აზერბაიჯანული მხარე, რომ საქართველო არ ჩაერთოს ამ პროცესებს. თქვენაც თქვით, რომ აზერბაიჯანი ითხოვდა, რომ საქართველო არ ჩართულიყო ამ პროცესებში. აზერბაიჯანი ითხოვს ასევე იგივე ამ ფონდების აკრძალვას, USAID-ის, იმიტომ რომ მათგან აქიდან საქართველოში არსებული USAID-ი აფინანსებს აზერბაიჯანულ ოპოზიციას. ანუ ის, რასაც ხელისუფლება აკეთებს, ეს ხელისუფლება აკეთებს ფაქტობრივად იმას, რაც სურს ჩვენ მეზობლებსაც, ხო? დიახ, არა მარტო აზერბაიჯანი, სომხეთში რას მოხდა? ირანსაც, სომხეთში რას მოხდა? საქართველოდან მოხდა. საქართველოში აქვს ამას ამათ, ხო, ხაბი, დიდი ბაზა. თურქეთს იქიდან აფინანსებენ, ირანს იქიდან აფინანსებენ, სომხეთს აფინანსებდნენ და რა თქმა უნდა აზერბაიჯანს. თქვენ რა გონიათ, კოვიდის გამო არის გადაკეტილი ჩვენი საზღვარი აზერბაიჯანთან? ეშინიათ პროვოკაციების და გადაკეტა აზერბაიჯანულმა მხარემ
სპეციალურად არადამხელა დაფრუვ ზარალს განის ზარალია სერიოზული საქართველოსთან აზერბაიჯანიდან შემოდიოდა ტურისტები შემოდიოდა ტვირთები და დღეს ჩვენ ყარგავთ მილიონებს აი ამ ნაძირალა ინჯოვების გამო ბატონო აი ძალიან სწორი აქცენტები გააკეთეთ თქვენ და მე მართლა სიმართლე რომ გითხრათ აი ქართველი პოლიტიკოსების უსმენდი და მათ ესე არ გაუშიფრიათ მოვლენები თქვენ მართლა ყველა გარკვეული სქემა დადებით იმისა თუ რა ხდება ჩვენს რეგიონში ეს არის მართლა ძალიან სწორი ანალიზი იმიტომ რომ მართლა ახლა რო უყურებთ ახლა სომხეთი და აზერბაიჯანში რა პროცესებით მიდის და სომხეთზე მართლა გარკვეული აქცენტის გაკეთება იმ დროს რო აქ არეულობა არის სისულე ეგ ნამდვილად სწორი არის ასეთი კუთხით შეიძლება ბევრ მარჩეხე და მოვლენებს მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ ხელისუფლებას ეყოფა ძალა რო გაუკლავდეს აი ამ დასავლეთის შემოტევებს იმედია ხელისუფლებას ეყოფა ძალა და ნებისყოფა და რაც მთავარია მიუხედავად იმისა რისი გაკეთება უნდა ევროპას და ამერიკას საქართველოში არ გაბედავენ ამას იმიტომ რომ ამას რუსეთიდან ექნება ძალიან წვავი რეაქცია ვინც არ უნდა მოიყვანონ რაც არ უნდა გააკეთონ ამას ექნება დიდი რეაქცია და ვისაც მოიყვანონ შეიძლება არ გაძლეს ერთი თვეცის პოლიტიკური ძალა. აი რუსულ ქართულ ურთიერთობებზე თქვენ დიდი ხანია მუშაობთ და მე აი გულდა წვეტით ჩემს ვიყავ თქვა რომ რუსეთში ვარ უკვე ფაქტობრივად ერთ კვირაზე მეტია. ვცდილობ საქართველოსთანაც ვცდილობდი და მით უმეტეს აქრო ვარ აქაც ვცდილობ რომ მომენახა პოლიტიკოსები კი არა გი და ბიზნესმენები ბატონი მამუკა ბიზნესი და მოვიდა პოლიტიკაში ბიზნესმენები იმიტომ აი რაღაცა ესაუბრათ ქართულ რუსულ ურთიერთობას მე ვერ ვნახე მამუკა ფიფიას გარდა აქ ადამიანი რომელიც ილაპარაკებს ქართულ რუსულ ურთიერთობებზე შეიძლება 1-2 არის და მე არ ვიცი მაგრამ ნუ მე ვერ ვნახე იმიტომ რომ მე თუ არა სხვა მედიებში მაინც ხოვნა ჩანდეს თუ მე ჩუმ ვახერხებ ამას და თქვენ მართლა დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისათვის, რასაც აკეთებთ ქართულ. იმიტომ რომ თქვენი დამსახურებით მოხდა იმ ფრენების აღდგენის საკითხი, უვიზო მიმოსვლის საკითხის გადაწყვეტა, ეს თქვენი დამსახურება. და ეხლა მე მაინტერესებს აი პუტინის მილოცვა იგივე ომის ვეტერანებისთვის პირადად მიულოცა წერილით და ჩვენ ნახეთ რომ რუსეთი აფასებს საქართველოს მოვლენებს ისე როგორც ჩვენ გვინდა. იგივე ინალარძიბას განთავისუფლება რომელიც არ იყოს თლათ დადებითად განწყობილი საქართველოს მიმართ. აი რა პროცესები მიდის აი აქ საქართველოსთან მიმართებაში რუსეთში. ინალარძიბას განთავისუფლება და პროცესები რომელიც მოლაპარაკებები ჩვენ სხვადასხვა ფორმატებში მიყავს საერთო არ აქვს. ინალს ვიცნობ 25 წელია ну ძალიან გამოცდილი პოლიტიკოსია, მაგას აქვს თავისი პოლიტიკური მიზნები და იქ განთავისუფლება მოხდა ორხრივი შეთანხმების გამო. ჩვენ არ გვინდა გაუსროთ მოვლენებს და რაღაც ისეთი ვთქვათ, რაც გააფუჭებს ან დააზიანებს ჩვენ მოლაპარაკების პროცესს. თხოვთ ყველას რომ ნუ გააკეთებთ ინტერპრეტირებას რაღაც გასაგებია არ გვინდა მესმის მე თქვენი რატომაც იძახი თქვენ გარდა იმისა რომ ახალი შემოსული ხართ პოლიტიკაში ხართ სულით და გულით დიპლომატი იმიტომ რომ მე მახსოვს ხა რატო ამბობთ მე ხვდები ამას იმიტომ რომ ბაღაბში რომელიც იყო ძალიან პროქართული მე თუ მკითხავ იმიტომ რომ ისეთ განცხადებებს აკეთებდა ეს კაცი რომ მაშინ სააკაშვილი ყო ხელისუფლებაში ამბობდა ღაბაში მაშინ ამბობდა რომ ბაღაბშიო ჩვენ ხარეზე არიო თან ბაღაბშის მეუღლე შონია იყო გვარად ქართველი და იმდენი ქნეს რომ ბაღაბშის გეგმები ჩავარდა ეხლა მე მესმის თქვენ რომ ამბობთ ეს ორმხრივი შეთანხმება მაგრამ მე ცოტა სხვა ინფორმაცია მაქვს ვერ დაგეთანხმებით ბატონო მამუკა იმიტომ რომ თუ კი ასლამ ჟანი აკეთებდა პროქართულ განცხადებებს ინა ლარძიბა ყოველთვის იყო რაღაცა გარკვეული მოწინააღმდეგე ამ ქართულ რუსული ურთიერთობების და ქართულ აფხაზური ურთიერთობების დათბობის ნუ ამას თავი დავანებოთ ეს დიდი პოლიტიკა დიდი პოლიტიკა მაგრამ მე ერთი რამე მინდა გითხრათ თქვენ როგორ უყურებთ აი რუსულ-ქართულ ურთიერთობებს აი პრიზმაში რომ აი ჩვენ ხედავთ რომ რუსები ძალიან დადებითად არიან განწყობილი საქართველოს ხელისუფლების მიმართ. ამბობენ რომ
კოჩა ხელისუფლება რომ უმკლავდება ამ დაწოლას, იმიტომ რომ უკრაინელები მაგ ვერ გაუმკლავდნენ ამას, უკრაინის ხელისუფლება ვერ გაუმკლავდა, დავინახეთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, შესაძლებელია თუ არა მომავალში, ძალიან ახლო მომავალში გარღვევა მოხდეს ქართულ-რუსულ ურთიერთობებში? დიახ, ჩვენ რუსულ მხარეს ხვდებით ინტენსიურად. ჩვენ ვართ ერთადერთი პოლიტიკური ძალა, ვინც პირდაპირ ელაპარაკება რუსულ მხარეს სხვადასხვა ფორმატებში. ჩვენ გვაქვს სერიოზული ფორმატები, სახელმწიფო ფორმატები. უკვე ერთი წელი ნახევარია ჩვენ ინტენსიურად ყოველთვე ხვდებით დელეგაციებს და გვაქვს ძალიან ინტენსიური მოლაპარაკებები. და იმედია მალე ყველაფერს გაიგებთ. რაღაც ინფორმაციების გაჟონვა ხდება. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ თქვენ ხედავთ პატარა სურათს და ამ სურათის უკან მიმდინარეობს ძლავს სიუჟეტიანი კინო. ჯობია დაუცადოთ მოვლენებს. ანუ თქვენ მაინც ფიქრობთ, რომ არის პერსპექტივა, რომ ქართულ-რუსულ ურთიერთობები გარმავდეს, ვიღაც იმისა, რომ სიძნელეები არის? დიახ, სიძნელეები ბევრია, მაგრამ ჩვენ გვაქვს გეგმები ნაბიჯ-ნაბიჯ მივალთ იმამდე, რომ ქართული-რუსული ურთიერთობები ოფიციალურად აღდგება და იმედი მაქვს აღდგება დიპლომატიური ურთიერთობები. ბატონო მამუკა, აი ეხლა ხან ძალიან ისეთი ხმაურიანი ჩვენ გადაადგილებები ვნახეთ რუსულ მთავრობაში, რუსეთის ხელისუფლებაში, მას შემდეგ რაც პუტინმა დაიკავა პრეზიდენტის სავარძელი, კიდევ ხელახლა განთავისუფლებული იქნა თავდაცვის მინისტრი შოიგუ, ის გადაყვანილი იქნა სხვა პოზიციაზე, ის ნაცვლად დაინიშნა ანდრეი ბელოუსოვი თავდაცვის მინისტრად. ეს ადამიანი ეკონომისტია თავისი პროფესიით, არავითარი შეხება მას მანამდე ჯართან არ ჰქონდა და მე ვიცი, რომ თქვენ გარკვეული დიდი ხნის ურთიერთობა გაქვთ ანდრეი ბელოუსოვთან. მე სურათებიც მაქვს დანახი თქვენი და ანდრეი ბელოუსოვის შეხვედრის თავრობის სახლში, ეგრეთ რუსეთის თეთრ სახლს ეძახიან, ბელი დომ, და ეს გარკვეულწილად თქვენს პერსპექტივებზე, რუსულ-ქართულ ურთიერთობების გაღრმავების და თქვენ პოლიტიკური ბიზნესის განხორციელებას ნამდვილად ალბათ შეუწყობს, რამდენადაც მე ვიცი. იმიტომ რომ ახლა თავდაცვის მინისტარ, რომ ასეთი ურთიერთობები ექნება საქართველოში ერთ-ერთი, ნუ ისეთი მზარდი პოლიტიკური პარტიის ერთ-ერთ ლიდერს, მე მგონი, რომ ეს ძალიან სასიხარულოა, მე პირადად მიხარია ეს. დიახ, სამი კვირის წინ ვიყავი თესახში, ვნახე ორი-სამი ვიცე-პრემიერი. მათ შორის იყო ბატონი ანდრეი ბელოუსოვი. გვაინტერესებდა ქართული რუსულ ურთიერთობებში რისი კიდევ გაუმჯობესება შეიძლება. ჩვენ გვაქვს ორი-სამი საკითხი, რაც არის გადასაწყვეტი, ძალიან ჩქარა. ეს ეხება ქართველებს, გამოსასწორებელია ბევრი რაღაცები, ძალიან საჭირბოროტო საკითხები და საერთოდ ეხება საქართველოს მოქალაქეებს. და ბევრი რაღაცები გადავწყვეტეთ, ბევრი რაღაცები დავგეგმეთ. აი ხა ძალიან გამახარეთ და ძალიან გაახარეთ ქართველი ხალხი, აი ესეთი ძალიან დამაიმედებელი ინფორმაცია რომ დაგვიდასტურეთ, იმიტომ რომ მე უფრო მეტიც ვიცი კიდე და ხა თქვენ, მე ვიცი, არაზროს არ გჩვევიათ სხვებისგან განსხვავებით, ზედმეტად თქვენი თავის ქება 17 წლიანი ურთიერთობა გაქვთ თქვენ ანდრეი ბელოუსოვთან. მე რა თქმა უნდა პროფესიით იურისტი კი ვარ, მაგრამ ჟურნალისტურ საქმიანობას ვეწევი 25 წელია და ბევრი რამე ვიცი ისეთი, რომელსაც თავს არ მივცემ უფლებას კიდევ თქვა, იმიტომ რომ არ მინდა რომ ამან რაღაც სიტუაციები დააზარალოს. რაც შეეხება უშუალოდ პარტიას, თქვენ პარტიას, სოლიდარობა მშვიდობისათვის, ძალიან ესეთი საინტერესო განცხადებები გაკეთდა მაგალითად იგივე თქვენი პარტიის ლიდერების მხრიდან, რომ მათ მადლობა გადაუხადეს ვლადიმერ პუტინს იმ მილოცვისათვის, რომელიც მან გააკეთა ქართული ხალხისადმი. ასევე ჩვენ ნახეთ განცხადებები ამ შექმნილ სიტუაციაზე და თქვენ საერთოდ პარტიულ საქმიანობებზე რაღაც გარკვეული სიახლეები არის და აი ამაზეც რო გვითხრათ, რა გეგმება, რა ხდება და საერთოდ რა არის აი ამ პარტიის ირგვლივ კიდევ როგორ ველაპარაკოთ? დღეს ესეთი სიტუაცია დადგა, რომ ჩვენ ვართ ერთ-ერთი პოლიტიკური ძალა, ვინც პირდაპირ ელაპარაკება რუსულ პოლიტიკურ ელიტას, რუსულ პოლიტიკურ ძალას. ჩვენ არ გვაქვს პრობლემა შეხვედრების,
ჩვენ გვისმენენ, ჩვენ საუბრობთ ძალიან ინტენსიურად და იმედი მაქვს, ძალიან მალე გაიგებთ ბევრ პოზიტიურ ინფორმაციებს. ისე ბატონო მამუკა, იმდე საქმეს აკეთებ თქვენ, რომ მართლა შესაშური არის ეს და მართლა ახტაცების მომგვრელია და მე მახსენდება, ესე იგი ეხლა აი ვინდა პარალელი გავალო, ხუცფად გამახსენდა, არ მახსოვდა და ეხლა გამომივიდა თავში. აი ამ ნაცხოვრობამ რო ატეხა თქვენზე ის, რომ ესე იგიო რუსი ოლიგარქიო შემოვიდა საქართველოს პარლამენტშიო, შეხვედრა ქონდა თქვენ მეგობრებთან და ესე იგი ამბები ატეხეს, როგორ შემოუშვით რუსი ოლიგარქი პარლამენტში, კაცი რომელიც არის გალიდან დევნილი, დღედაღამე აფხაზეთიდან დევნილებს ეხმარება და იმის ფიქში არის იგივე მოქალაქეობის საკითხი გადაწყვიტოს, რომ უარს რო ეუნებიან, დახმარებების გაწევაზეა, იქ ფორმატების ახალი ფორმატების ამუშავებაზე ლაპარაკობ თქვენ მისკის ფორმატის, მე როგორც ვიცით და მართლა აი სასწაული არის აი ეს ყველაფერი, რომ თქვენ კაცი რომელსაც ესე იგი ფესვები გაქვთ იქიდან სადარა ჩვენ გვინდა რომ რაღაც გარკვეული ძრები მოხდეს აფხაზეთს მიმართულებით, ესენი გეუბნებიან რუსი ოლიგარქიო. Ну, მე არა მაქვს პრობლემა, არის სიტყვის თავისუფლება, არის დემოკრატია. პრინციპში მე სხვადასხვა ქვეყნების პარლამენტებში ვიყავი დაპატიჟებული, ვიმყოფებოდი. არავითარი პრობლემა არ იყო. სხვათა შორის იმის მერე, რაც იქ საქართველოში ამის გარშემო დატრიალდა, დამპატიჟეს ევროპარლამენტშიც. დრო ვერ მომნახე ჯერ მაგისი რო იქ ჩავიდე. თო ესე დაპატიჟებული ვარ ევროპარლამენტშიც. ამის პრობლემა არ არის. რატო გახდა ეს პრობლემა საქართველოში, გაუგებარია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თვითონ ის ხალხი, ვინც ეს ააგორა, ჩავარდნენ ძალიან უხერხულ მდგომარეობაში. აი ფორმატზე რა შეეხება, აი მე ვიცი რომ ბელორუსიც იყავი თქვენ, ბელორუსის პარლამენტა გაქვს ძალიან ინტენსიური ურთიერთობები ბელორუსულ კოლეგებთან და აი რა საკითხები არის და აი ფორმატის ცვლილებაზე არის საუბარი, რომ ეს კარასინი აბაშიძე ფორმატი შეიცვალოს მინსკის ფორმატში. ხო, ნუ რუსულ მხარეს არ სიამოვნებს, რომ ეს ფორმატი მიმდინარეობს შვეიცარიაში, იმიტომ რომ შვეიცარია უკვე არ არის ნეიტრალური ქვეყანა. შვეიცარია უბრალოდ არის ჩართული ისე როგორც გერმანია, საფრანგეთი ამ ომში, უკრაინის ომში. და ჩვენ თან იგივე ივანიშვილის დასანქცირება ავიღოთ, თუნდაც რომ უკანონოდ, უმიზეზოდ გაატარეს ღონისძიებები ივანიშვილს. აი შვეიცარიაში მოხდა ზუსტად ბატონ ძინა ივანიშვილთან. და რუსეთის მხარე, ხო, ხედავ ახლა ფორმატებში, ლაპარაკებში, საუბრებში ამბობენ, რომ ნუ შვეიცარია არ არის და ხვდები მე ცოტა გაუსწარი მოვლენებს და ხვდები, რომ ამ ფორმატს არ აქვს, მაგრამ მაინც ესეთი ფორმატი მუშაარც კი იყო და არც იყო, პროდუქტიული არ იყო. მაგრამ ახლა რომ შევხედე, ამას საერთოდ არავითარი პერსპექტივა არ აქვს. ეს არის შეხედრა შეხედრისთვის. ამიტომ პერსპექტივა აქვს იმის გათვალისწინებით, რომ ბატონი ალექსანდრ ლუკაშენკო არის საქართველოს მეგობარი, ჩვენი მეგობარი. მინსკში ჩვენ უფრო მეც გავაკეთებთ მინსკის ფორმატში, ვიდრე ჟენევის ფორმატში. კი ბატონო, ეს ნათელი გახდა ამ ომის მერე. კიდევ ერთხელ ვადასტურებ, მქონდა რაღაც მოლაპარაკებები ამის გარშემო, შეიძლება თუ არა ამ ფორმატის გადმოტანა მინსკში. რუსულ მხარესთან მქონდა წინასწარ ამის გარშემო ლაპარაკი ბელორუსის მხარესთან და ფიქრობ, რომ მალე ეს ფორმატი გადაინაცვლებს მინსკში. და ჯობია, რომ ჩვენ მინსკში დავიწყოთ რაც შეიძლება უფრო ჩქარა მოლაპარაკებები და წავიწიოთ წინ ჩვენი ქვეყნის პრობლემებთან დაკავშირებით. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ბატონო მამუკა, ძალიან საინტერესო იყო როგორც ყოველთვის.
ჩვენთან საუბარი და იმეც ვიტოვებ, რომ შემდგომშიც გამონახავ დროს იმისათვის, რომ ის თემები, რაც დღეს ვერ მოვასწარი ჩვენ საუბარი, შემდგომში ვისაუბროთ ამ საკითხებზე.